Kaçta mamışsa da bir sosu çekmişsin. 5 milyar çoğmamışsın şu an. Dari gibi. Bu kısa dari gibi. Mutsukunta. Kısın çoğru biz şey sakın. Bizi arsı da, nafsı da. Bizi nişnil olabatık adam yani satıyoruz. Bu pali Kasal smartos, dankunas, otisim çeprobi, yabuks, mamist hovn. Da bu tabi bir gitmem lazım. Şöyle to verişem zelik. Bu mal karo, saçlığı ba, yoksa smartı sordun o konu da to. Şez de düştü. Ayam pisliğe vetkan gadadık, gadadık ya burada o. Peki, Doğuş masası ordena, saksın ordena, motikulü sağda. Şöyle damsela götürdü. Şöyle sayısı sigara. Demek daha zor sıkanıyorum. Loçita da mantıta zanı görme bak. Ve turistini atıram. Biz bir orda dedi pasajın var. Çünkü tabi tabi sulis mi var? Da çünkü karşı kopya demesi yok. Pistin aşağı. Yok. Doğuş masası ordena, saksın ordena, başa tutsa. Şöyle bir Ես իստորիա ուծի, ծեսեր է ուծի, սատոր սիմբոլով ուծի, սախերը տաղետ հունի գվապ, իվեսանով լոցուլով, մարկուլով, հախացաս ես եկ է էրվակը։ Դա մեծքուլի պավլ է, դաղտեց եմ մետ էպիսոլ չամոտույսա, սախոր Çünkü rastas vecahit marxvars, isari kolot, ilveli safhe huvi matkutsa. Da sipo marxo boyacaz kuryanat. Kolot es rastas marxo eto bitanı. Da utari gone biz tutobas, şu om. Ulis tkmebi, uket huvi yargat uket entkeni. Mezgapreoba, arif demu, neotsen bebari badoboşen tavşi. Da kola es şemoteva garedan, ketuk zale bizgan tu, datsun bune bismate vadamene bizgan, çeygoz bismo geriyo. Samuşi, arif sefeyi saltaşı paro, mozun edamini sefisi, sefisi, çoğruks, kişet et arif, ose nasoli, İsa'nın çiğtani osmet ikisi. Ama şu başarı ise İsa'nın suçlu ya da ve gaziyanız gider, zedatı istesine onu saram ki yok. Sizden sizden şahsiyet ve bulandırı gone varım yaptınız. İşte ki Ramden Datsun'a çeni gone ba, çeni gizno bebi, yüke turistan. Ama o zahri bir sagan. İt angare bayit ve ba, nakavane bayit ve ba, gemot mokare bayit ve ba, şuri ve ba, trena, Kutmakop dağınk ikhvatı, şu an uamravi. Çünkü argatıcı dedi, çamokı kone, aksari başı yansı, ne deyip? Ramden datsuli var şuan. Nasıl şuan datsuli rom? Şuan konu başı şu yerkep, şuan zobaz ve amgrevs. Kutunu bit. Öteki mami soru başı yarısı Hatayet izi video, ori, cuma da megobari moviden Mevdevne Bertan Davut Hesom Şen günde da Havekulu takda Vastalı şen notsla Ben Misa, kanon Yani o bir hafif da o deni bana notsa biz de Moşoro biz geliye Davut Moda ilotu Ertik Ger ukraba ilotu to, gizlen to Da hiç kutlusu. Kere bu lotsulu. Ama şimdek misle kanunu da yoktu. Tabi ki falan bir yaşı. Eski tüm şimdek davu da hamı. O da ilgisi bir lotsu yapıyor. Bir de ura ura. O, bir de kanunu misle tabi ki. Hayır, siz anlayınca mı gelmiyor? Bu da modu var mı otra? Gita. Kuen miyaktik, zhvar, kuen sesade bulundu bir sada. Ay rahat şekilde de ise kaldı. Ne düşün, ne düşün, ne düşün.
რატო ამბობო გაიციო თქვენ და თავიდა რომ მოხვედითო და მე ხო გითხარით აბა იმოცეთო ნახო და მე ხედავდი მასური სისები ქვეთავში შედიოდა გადიოდა როგორც არაგზაზე ანუ ჩუგულის ხმები ტრიალდა ქვეთავში ლოცას კი პირიქი ამბობდი მე ხსენებში იყო მაგრამ დაუცველი იყავ მე ერთი შეიძლება ის კანონი რო შეასრულეთ რომ მოხდით და ზოგი ის არის უკვაგდებული იყო ზოგი ცოტა სიგნი შედიოდა ზოგი ისევ გადიოდა გამოდიოდა რაღაცა ძლიერ და რაღაცა გავჩერდები მე მესამე თუ მოხდით დავინახე რომ ისევ ზოგი ეჭობა იშვიათად თუ გინდა სიგნი შეახცევა აი ასე მე ამას ხედავდი და ამიტომ გეუბნები რომ თქვენ მიახეთნებ ვარ და ამას არ დააბრუნებ. ეხლა წარმოიდგინე რომ ის მამა რომ ხედავდეს ჩვენ ლოცვის დროს, ჩვენი ფიქრები სადარი და რომ გარბის გამორბის, ეს ისრები გადელე გამოდი ეს არ არის. და იდან ჩვენ ლოცულობთ და სასაზრდო ვერ ვახდენ, ეს არ არის ლოცვა. ეს არის ცდელობა ლოცვის. ეს არის სულილი რომ მიოცო. და მოწოდება რომ მიოცო, მაგრამ არ არის რატო? რომ თან მარხვა არ ახლა. რომელი მარხვა? ჩვენ რაღაცას და დიდ მარხვაში ეხლა ისი ეხლა თევზი მარტო ფეისხალება შეიძლება და შაბათ პირას ზეთიანი შეიძლება და კიდევაც ეხლა პაროსკეს ზეთო და ეგ ვიცი რომ ეს არის ყველაზე მარტივი და ყველაზე ასეთ დაბალი საფეხური მარტივი მაგრამ შეიძლება ამ დროს სიზმაში გესიზმება ვიდრეთაც მარხვები უყვარს ვიდრეთაც ფოცული უყვარს ვიდრეთაც კიდევაც უყვარს და იქ მაყოფილებს სიზმარს იქ მაყოფილებს სამშობლოს ესაც ისაც არ უჭამია მაგრამ ნაჭამია თავს იგივე ხდება დაცა ხო გრძნობა მონაწილეობდა გონება მონაწილეობდა და უკვე დაცემული ხარ მარხვა დაგიძლებია უკვე არ ვიჭამე ხო გეძინა მაგრამ საქმე მარტო ჭამა ჭამაში არის მოწყვილავთ რომ საჭმე და სასმელიო სასუქოდ არ იმკვიდებსო გაჩა შეიძლება დამოკიდებული როგორია რატო ჭამ რატო შვამ უფისათვის თუ გავიწყენო უფალი და ისე ისე ასე რომ ლოცვა მარხვის გარეშე ვერ იქნება სული და მარხვას აზიარებს თუ ლოცვა არ ახლავს თავს ამიტომ უფალი ახლავს ლოცვა და მარხვა და მაშინ აღარ მარხვა აი ეს გულისხმები რომ მოდის ხოლმე ვიღაცაზე ვარ ნაწყენი და ეხლა თვითონ აი რომ შეხვდები რაღაცა სული ეტყვი ან იმის შესახებ იმის მეგობრებს ეტყვი და თორე შუს ვიძიებ და აი მარხვაზე როგორ ლაპარაკო მარხვაზე ან თვითონ ეხლა რაღაცა ისეს თავი ოპერას ჩავატარე ფულს მოვიგე რაღაცა დავაშენე რაღაცა მიყიდე და აგერ ბიდარი ჭაბუკი მოვიდა ფალთან და რა გავიკეთე რო ცხონდიო და რა უფრო ფალმა ცნებები დაიცა ვიცავო მაშინ გავყიდე შენი ის ყველაფერი და გავუყევი მე ამას უკეთ რა უნდა გითხარ უფალი გეუბნე მე გამომყევიო ვერ გაყო ხატო იმიტომ რომ გული და გონება მისი მიზანი იყო სიმდიდრე თუმცა კეთილ სიმდიდრე ისე პატიოსანი გაგაჭიროთ ეხმარებოდა ლოცულობდა მარხულობდა მაგრამ გული მისი უფალს არ ეკუთვნოდა გული ეკუთვნოდა სიმდიდრეს აი არის ესეთი დაბრკოლებები რომ ჩვენ არ ვაქვს ყურადღება და მეკითხოთ რომ სასწაულის საკითხი ვახტი აი საკუთარ თავთან ბრძოლა დაძლევა ამ დაცულ ბუნების ისევებისა ეს არის მარხვით და ლოცვით ლოცვა ამჟღავნეს ჩვენს შემოს და მარხვა ძალაზნობენს და დავძლიერ აი ასე მარხვა ჩვენ მოღვაწეობა და დღეს ჩვენ ვიცენებ უდა მამას ენათისემის და მოხდინალ დღავს საშუალოდ მოქმედი იყო ვით ლოცვა მარხვა ასევე სხვა ვიდანები ვიკითხო გამისასწაულებს მოგიწეს სასწაულისა რომ ჩვენ ვერ ვახცეთ ამას როგორ მიაღწია უფალი შეეწირა ხოლმე უთხრა როგორც მაცხოვდა რომ ხოლმე ეტყოდით ამ თას გადადიქდე გადადგებოდა იგი უფალი გეუბნება რომ თქვენ ვერ მიაღწიეთ იმ საფეხურს
ლოცვის და მარხვის ნაგანი ხვდა დაცულობის ტერიტორიისაგან გალაარგა ქვეში დაცულ ბუნების თვისების დაძლევისა და ემორჩილებით. ამიტომაც მადლით არ გეძლევა სასოლზე ვერახელ. ასე რომ არა საშუალო ტექნიკების როგორც ჩავადეთ ახალ აბარასლოცი და რას მარხულობ და არა მეტად მილოცებ, მეტად მიმართულებ, სწორად მილოცებ და მარხულობ. ლოცვის დროს თუ მე ვხვდები ჩემი ხმის ჟღერადობით და ემოციის გამოხატვით, ესე მე გეხილში ვარ. მე ვარ მოხილ ჩემი ლოცვით და უფალს ჩემი ლოცვა მოწოს თუ არა, ამას არ გიქვით. მე მომწონს. ან კიდე სხვა სახის თვით ხელთათ მობის ან მაყოფთვის გაყოფილების ისიც უკვე ვაშორებს ერთის იგი ჩვენ ეტახეს არასდროს ბიზნესად ფერიცვალა რა ფერიცვალა უფალმა უფალი არ უცვლელია არაფერ არ იცვლება იცვლება ჩვენი ხედვა და დამოკიდებულება იფალმა ის მოწაფეებს იმ დღეს იმ უთას აბურთაზე დალა ეხილად ნათელი ფაებული და ძალისად მათისა მისა მათან ცილა იმიტომ რომ სულად რომ მიეცა დაბრალდებოდა ვერანოს შეხედავს და კიდევ მოცეტი ასე მეტყვის უფალი უბნება ვერავინ ვერ იხილავს მე და ცოცხალი გადარჩესო კიდევ ეს ნაფელი ზეზობს უწმინდალია. პავლე მოციქულმა დამასრულ გზაზე იხილა ეს ნაფელი და დაბრმავდა. მაგრამ ძალისერ მისა მიეცა და და ძალა მისა პატარნებისა დაჯერებულისა დათრგუნული კომაში და თანდაბლობა აღმოცენებული და სიყვარულისა და რწმენისა. აი ანუ შემდეგ პავლე მოციქული იმოსება იმ მადლით და იმით მოხდება. ეგეთ ეს საოცარამის ყველა ასე ცნობილია სახელი ბერი ალექსის შანიას. აი ეკლესიის დევნის დროს აკლებში ვიღაც იფიქრა რომ გავძარცვათ რომ იმას რა ექნება რაღაცა შემოწმება რომ ეს ექნება დამალულიო და კელის კარი არ იყო დაკეტილი და ღამე შევიდნენ ხმა რო გაიგონა რომ ალექსი გამოვიდა ამ ავაზად შეში და დაემხედა მამაო გაპატიოდა რა მოხდა შვილო რა იყო და შენი თვალები ისე ანათებდაო შეგვეშინდა აი ნათელი ლოცვი და მარხვით მას მიეცა ეს და არც უფიქრი ამაზე გამოვიდა და იგი განიცადა რომ იქ ვიღაცა მოვიდა ალბათ გაჭირებული ამ შუაღამეში მოვიდა და თევი სიყვარული წამოვიდა რომ რა დავეხმარო და აი ამ სიყვარულს აინთო თვალები და იმას შეეშინდა ეხლა არ დაგცხობთ არ შეგაჩერებს და არა ასე გეტყვით რა უკეთ კიდევ აი ჩვენ ვერ ვხვდებით ხოლმე რამდენი ხმოს მაგრამ თუ სწორედ მიგვიყვა თუ ნაყოფს ვერ ხედავ საკუთრებზე ჩვენში ისინი რაღაცას არასწორად ეგო მარხვის მე როცა მარხვის და სიფხიზე გონებისა როგორც არა აი ზის ამბობს უფალი იფხიზლეთო დააკვირდი როგორ გესმითო დააკვირდი როგორ ხედავ მე მარტო ცუც ხედავ ჩემს გარშემო ესე ეს სიცივე ჩემში თუ მარტო ცუდად გებულობ ამ სიტყვებს და მარტო საწყენად ან როგორღაც ან დამწირებად ან ვიღაცას თავისი გამიგება შეწევა და მე კიდე გამიკითხავ ეს იგი არასწორია რასაც რო ხედავდა რო მოსმენა რასაც თვალი ამბობს ჩვენ დავინახოთ ღვთისწინაშე როგორ ის თუ არასწორი ცევა ეს არა საბაბი ცეკვის განკითხვის ეს ისე მაგალითი რომ მე ეს არ უნდა გავაკეთო და თუ მე არ უნდა გავაკეთო მასაც არ უშია მისწრებას მასი ვილოცეთ რომ
იყავი უხსენი ამ ქედისა და შეგანიანი. ვაში მე ის მეცოდება, იარ მეჯავრება. აი სულება შენში ვარ ხდება, ვაში მიშესო შენ ვერ ხედავ სწორად. შენ არ გესმის სწორად. და აი კიდევ ერთ მაგას მოვიყავ, არ მე დაგავალოთ ახლა ვერი რაღაც მეტყელებით. მაცხოვარი მიიყვანეს სამსჯავროზე სინედრიონ და დელთავარი უშავს ოღაცო იქავს. ნუ მისი გაგები ოღაცო იქავს. შემდეგში მის განსანათლებლად აი დასმის კითხვა, მაგრამ იმას ესე ესე ბოროტად და ეუბნება მაცხოვარს, რომ ვითხარი ბოლოდოვ შენ ვინახავ, შენ ახალ ქრისტედ ერთისაა შე. ხარ და ხო როთქვას მე ვარ ის შენ თუ არა იძახე თავზე მიმართვე ხარ როთქვას არა ვარ ყვილი იქნება არის თქვენი უგნება მე ვარ და იხილო ძეს კაცისას მომავალ გრუბლებზე და ანგელოზთან ერთად ანუ მომავალში თქვენ ამას იხილავთ ეხლა ნუიჩქარეთ ჯავრის დადებას თქვენ იხილავთ ამას მაგრამ მათ არ უნდა დამისხილვა, ვაშენ თქვა რომ გმოფშო, შემოიხე სამოსული დამოშვა, ჯობი ერთი მოკდეს და ერი გადარჩესო. ბოროტად ამბობს. და იოანე მახარებელი ამბობს რომ ეს მან თქვა, იწინასწარ მეტყველა რამე თუ იმ წლის ღერ დელთავარი იყო. და პირველ დაინახეთ ეს მეტყველება, რაში მდგომარეობდეთ ეს მეტყველება, რომ ნამდვილად ერთის სიკვდილით. ქრისტეს ჯვარზე ხდება გამოხდა ჩვენ ცოდვის ერის გადარჩენა და მისი დადგომით ჩვენი საშუპებით მზის გახსნა და სხვა უფლისაკენ. ანუ იოანემ ეს დაინახა ამ სიტყვაში და იმათი ბოროტადაც თქვა. აი ეს არის ნიშანი, დააკვირდი როგორ გესმოდა. იოანე სიყვარულის მოციქულია და მან ამ სიტყვაში დაინახა წინასწარ მეტყველება და არა ბოროტება იმ ადამიანის. აი ამით შეგვიძლია შევამოწმოთ ჩვენ როგორ გვესმის, როგორ ხედავთ და დავინახოთ შინაგანად ჩვენ მესადა როგორ ავარ. თუ წეთეთ ვერ ხედავთ, ესე იგი ჯერ ვერ გამოსაშორებელი მასშტაბი. და მაშინ და თქო უფალო ჩვენ ეწია, ჩვენ იწავით, ჩვენ იდე და მისე დამიყარე მე. მე თუ დაგვიქვი, აკუთვენ და აწყობთ.